მაშასე ბრუნდებით ეთერში და დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია რაგბის კავშირის პრეზიდენტი ბატონი გოჩასვანიძე. უღრმესი მადლობა სტუდიაში მოსვლისთვის და რა თქმა უნდა ჩვენთან ერთად არის ასევე ჩემი თანაწამყვანი ლუკა ჭოჭუა, რომელიც უფრო ინტენსივსეს მიმოიხილავს და საინტერესო სოციალურ სიახლეებს გვიამბობს. მოგესალმებით, გადაცემის ამ ნაწილში რა თქმა უნდა ტრადიციულად თქვენს ჩართულობას უზრუნველყოფ ჩვენს გადაცემაში. შეგიძლიათ ჩვენს სოციალურ გვერდებზე, სპორტის საზოგადოებრივზე, სპორტის 360 გრადუსით მოგწეროთ კითხვები თუ გაქვთ ბატონ გოჩასვანიძესთან და მე მათ გავახმოვანებ რა თქმა უნდა პირდაპირ ეთერში. დავიწყოთ საუბარი. პირველი შეკითხვა ასეთი მექნება, მოვიგეთ პირველი თამაში 31-6. საკმაოდ ცივი მძიმე თამაში გამოვიდა, ეხლა საუბრობთ კიდეც ჩვენ, სანახაობრივი თვალსაზრისით არ იყო დიდად კარგი. და პირველ რიგში ანუ ეს შეკითხვა მექნება თამაშის ხარისხით, რამდენად კმაყოფილი ხართ საქართველოს ნაკრებით. როგორ შეაფასებთ? თამაშზე მთლად ვერ დაგეთანხმებ, მძიმე მოედანი იყო და ბუნებრივია უამინდობა, ხარისხი მოედანი საკმაოდ დაბალი იყო, ეთქობა აი ტალახის ბელტები როგორც ვივა პერიოდულად და ეს ბიჭებიც უფრო მძიმედ მოძრაობდნენ, ამის ტემპი ბუნებრივია ასეთ მოედანზე ვერ იქნებოდა შესაბამისი. და თამაშის ხარისხის შეესაბამება ზუსტად ამინდის პირობებს. მე ვიტყოდი რომ დებიუტანტებმა ძალიან კარგად გაართვეს თავი ამოცანას, ძალიან დამაჯერებლად ითამაშეს ბიჭებმა, მინდა მიულოცოთ პირველი თამაში და წარმატება უსულო კარიერაში. ამცი ხარვეზი რა თქმა უნდა ბევრი იყო, ხა რო გითხრათ იდეალური თამაში იყო, არ იყო რა, მაგრამ დებიუტისთვის ამ ბიჭების დებიუტისთვის საკმაოდ ნორმალურია. ბატონო გოჩა, ახსენეთ თქვენ დებიუტანტები, ბეკოშვილი, მატარაძე, ცუცქირიძე, ჭყოიძე, 4 დებიუტანტი ყავდა აღნიშნულ მატჩში, გარდა ამისა, ბევრი სხვა მორაგბე იყო, თუნდაც პირველ ხაზში დაწყები პირველ ხაზელები, რომელსაც 1-2 კეპი მქონდა მხოლოდ ნაკრებში მოხვეჭილი, იგივე კოშაძე, რომელსაც თავი ლელოთიც გამოიჩინა, მეორე კეპი იყო მისთვის. ხომ არ გამოვარჩევდით რომელიმე ახალ წვეულს, რომელმაც კარგად ითამაშა ნაკრებში? ყველას გამოვარჩევდი, ცალკე არც ერთის გამორჩევა არ მინდა, მე მწვრთნელი დიპლომატიური პასუხი. მწვრთნელი არა ვარ რაღაცა ის და შევაქვეთ, მე ყველა მიყვარს ყველა მათგანი წარმატებას უსურვებ და გავამხნევებთ ყველას თუ ვინმე თავისი თამაშით არის უკმაყოფილო. ყველაფერი წესრიგში. კარგია მართლაც ეს ახალწოულები, მეც მივესალმები ნამდვილად განსაკუთრებით ახლა როდესაც განაღდებული გვაქვს სოფლიო ჩემპიონატზე ასპარეზობა, რა თქმა უნდა, სტადებითია რომ ახალგაზრდებს ეძლევათ შანსი, თუმცა მე პირადად ვისურვებდი რომ იგივე ხაზშიც თქვა გვენახა უფრო ისეთი ახალი მოთამაშეები, რადგან კოშაძე უკვე ჩანს. კი, კოშაძეც მე მგონი ეს უნდა ვთქვათ რომ ძალიან კარგი თამაში ჰქონდა, შესანიშნავი მატჩი ჩაატარა. კარგი ბიჭია და წარმატებული დებიუტად ნამდვილ აქვს და ამას დიდი მნიშვნელობა აქვს ის იღბალსაც. რაღაც მომენტში შეიძლება პირველი თამაში ჩაგივარდეს ადამიანმა და მე იმოქმედოს ამან კარგად მიდის და არ გავთვალოთ მოდით რა ღმერთმა. და ანუ ძალიან დიდი ადგილი შევსება უწევს მას დავით კაჭარავა, როდესაც არ ყოფილა, ჩვენ გვინახავს როგორ აკლია იგი დაცვის ხაზს და კარგად მოახერხა, მან კარგად გაართვა თავი დაკისებულ ფუნქციებს. არის მოდის კიდე ბიჭები. ასე რომ იმედი გვაქვს სოფლიო ჩემპიონატამდე კიდე გამოჩნდება და გავახარებთ გულ შემოდგენას და ცოტა მეტი კონკურენციაც იქნება. ხო, აი გაფართოებულ შემოდგენობაში იყვნენ სხვა ხაზის მოთამაშეების, თუმცა იმ პირველ თამაში არ მიეცათ მათ თამაშის საშუალება. რა თქმა უნდა, ხა შერკინება მისასალმებელია, უბრალოდ აქ იმაზეა საუბარი, რომ შერკინებაში ისედაც ძალიან კარგად არის ყველაფერი, არის უდიდესი კონკურენცია, განსაკუთრებით ხა პირველ ხაზში, მესამე ხაზში და ვისურვებდით რომ ხაზშიც ამ ყველა კონკურენცია იყოს და ჩემს ხაზში სიმაღლეები თუ შემოგემატება პირველში და მესამეში ნამდვილად არ გიჭირს. მეორე ხაზში შედარებით გვინდა ხო, ნუ მაგრამ ალბათ წამოვა თაობა. პირველი და მესამე ნამდვილად კარგია, მადლობა ღმერთს და კონკურენცია დიდი არის და მესამე ხაზის ბიჭები პირველზე აღარ ვამბობ, უკვე ტრადიციულად ძლიერები ვართ. მესამე ხაზის ბიჭებიც კარგად შემოვიდნენ თამაში, რა ვიცი, მე ხა გვარებით არ მინდა ცალკე გამოყო, ყველა კარგები არიან, გორგაძე, გიორგაძე ცუცქირიძე შემოვიდა მე ძალიან კარგი ბიჭია ყველა კარგები არიან რა ძალიან კარგია იგივე მესამე ხაზზე ვსაუბრობდით რო თქვა რომ ბევრი სხვადასხვა სტილის მესამე ხაზელი ყავს რომლებსაც სხვადასხვა ფუნქციების შესრულება შეუძლიათ მოედანზე იგივე ოთია გიორგაძე ბურთის ძალიან კარგი წამღებია ძალიან კარგი მბოჭავი ცუცქირიძე და ეს ბრავალფეროვნება კარგი უნივერსალური არის ბექა გორგაძე იმიტომ რომ მას შეუძლია კაცზე თამაშის კონტაქტზე შეუძლია გაქცევაზე და ძალიან ჭკვიანი მოთამაშეა თან შევათხე სათამაშო ინტელექტია ტიპიური 8 ნომერია ისეთი რომელსაც შეუძლია ისეთი გადაწყვეტილება მიიღოს, რომელიც იმ მომენტისათვის არის სწორი და ეს კარგია, ფიქრობს ეს ბიჭი და თან ფიზიკურადაც აქვს იმის შესაძლებლობა, რომ თავის ნაფიქრი განახორციელოს. კი და ამ ახალგაზრდებზე რომ ვილაპარაკოთ, მესამე ხაზში იმხელა კონკურენციაა, რომ ბოლო პერიოდში თხილაიშვილი საერთოდ შემოდგენობაში კი ვერ ხვდებოდა, არა და ერთ-ერთ საუკეთესო არის. ძალიან კარგი მესამე ხაზია, მიუხედავად იმისა, რომ სიმაღლე მისი აშკარად არ შეესაბამება მესამე ხაზს, ეს ბიჭი არა თუ შავის სამუშაოს თვალსაზრისით, შავის და ღია თამაშის ანუ მრავალფეროვანი გახდა მისი თამაში სოფლიო ჩემპიონატის მერე კიდე უფრო რა და ანუ როდესაც განსხვავებულ ფუნქციებზე ვსაუბრობთ, თხილაიშვილი არის ერთ-ერთი საუკეთესო რაქებში, ზოგადად ნაკრებში, ვარ თამაშობს ისეთ ვარსკვლავებთან, როგორც ვთქვათ, ვიტო კოლელიშვილია, მამუკა გორგოძეა და მატჩიც კი გამორჩეულია რაქში თამაშისას, ამიტომ ძალიან დიდი ფასი აქვს ასეთ მორაგბეს საქართველოს ნაკრებში. ისეთი აგრესიული და ძლიერი
კაიც კარგია. კონტაქტში ძალიან კარგი არის თხილაიშვილი. ხო, მოდი ან აუცილებლად ნოშავეხოთ ასევე ნეგატიურ მხარეებს, ანუ თუ არის ასეთი, თქვენი აზრი მაინტერესებს, ანუ ხარვეზები რამე თუ დაინახეთ ამ თამაშში და იგივე მომავალი მატჩებისთვის რა კომპონენტებს რა გვინდა, იმაზე ვილაპარაკოთ ახლა. ამ თამაშს თუ გამარჩევინებთ, მე ყველა ჩვენ ადგილზე ვიყო ჯობია ახლა ფედერაციის პრეზიდენტობა არ ნიშნავს იმას, რომ ექსპერტობა ავიღო ჩემ თავზე და დავმოძღვროთ. მაინც თქვენი აზრი ხო გაქვთ? რა თქმა უნდა, ჩემი აზრი მაქვს, ჩემ მეგობრებთან ერთად ამაზე ვსაუბრობთ ხოლმე. ძირითადად ჩვენი ნაკრების ხარვეზე არის ის, რომ უკანა ხაზის მოთამაშეები ხარისხით არ არიან იმ შესაბამისობაში, რომელიც თქვა იგივე ფორვარდები ყავს, შერკინების მოთამაშეები. ინდივიდუალურად ეხლა კარგია, მაგრამ თლიანობაში ფულბაკი გვაკლია, ეხლა ნუ მეკო ერთმა კარგად ამყოფოს, ის აშკარად გამორჩეული არის და ლიდერი არის, მაგრამ თუ მას ტრავმა მოუვიდა, ნუ უკვე ეს არის რა. ეს ისტორიული ფაქტი იქნება შემდეგ შეხვედრაში გერმანიის წინააღმდეგ მეასე კეპი მეკოს და ეს პირველი ცენტურიონი გვეყოლება და რაც მართლაც არ ვიცი. ძალიან ისეთი გამორჩეული თარიღია და გამორჩეული მომენტია კვირიკაშვილს უსაუბრობთ და მართლაც ხუთდესი რამ არის 100 თამაშის ჩატარება ნაკრებში ანუ საუკეთესო მეკულეც არის და ჩვენ გვიჭირს სისწრაფე გარემარბებში, ფლანგერებში, ნუ ისე საკმაოდ ფრუიძეს ჰქონდა ძალიან კარგი თამაში, ესეც ფრუიძე არის უნიჭიერესი მოთამაშე. მე რატომღაც მგონია რომ ფრუიძემ ცოტა დრო დაკარგა, არ ვიცი რა მიზეზებით, რა რომ აი ამ პერიოდში მას მეტის მიღწევა შეეძლო, მაგრამ თუმცა ასაკი ხელს უწყობს იმისა, რომ ყველაფერი წინ იყოს. იცით რომ მორაგბე უფრო გვინდება 24-25 წლის მერე და მერე უფრო დიდ წარმატებებს და სტაბილურობას აღწევს. იმედი მაქვს რომ ეს ბიჭი ძალიან სერიოზულ სიტუაციას კი, კარგი თამაში ჰქონდა ძალიან, ეხლა კონკრეტულად ბელგიასთან. ყველა მონაცემები აქვს იმისათვის, რომ მაღალი დონის ვარსკვლავი იყოს. ჩვენ აი ესე უფრო ორი კომპონენტი გამოვყავით, მე და ლუკა მე ხარ საუბრობთ მინუსებზე შედარებით, რაც ჰქონდა. ერთი ლუკამ აღნიშნა, რომ ხაზისში თამაშის დროს მიყოლასთან ახანახან არის ხოლმე პრობლემა, რომ არ მიყვებიან სათანადოდ ხაზის მოთამაშეები. აი ამას პროიძემ გაჭირდა. ეს დავარქმევდი, მე თამაში წაკითხვა უნდა. მიყოლა არ არის ფიზიკურად, რა აღიქნება რომ ვიღაცას დაეზარა და არ გაიქცა. არა, რა თქმა უნდა, გაზარებაზე არ არის თავისთავად. თამაში თუ კითხულობ, უნდა დაინახო იქ და არ არის აუცილებელი უკიდან გაიქცე. არის შეიძლება მოჭრა უნდა კითხულობდე რა თამაში სწორად ხა აქ ცოტა გვიჭირს ამ კომპონენტში მე მინდა რომ აი თქვენ რას თქვით ხაზე ესეც არის მინდა რომ მარტო ხაზე არა საერთოდ არის სათამაშო აზროვნება ოდნავ ჩამორჩებით ჩვენ იმიტომ რომ ჩვენ მაინც ცოტა სხვა გზით მივდიოდით ვითარდებოდი გარკვეული პერიოდის განმავლობაში და ამასაც ჭირდება ახლა ბავშვებში ცოტა სხვა მოთხოვნის დაყენება და სხვა დაკვეთის სხვა დაკვეთა უნდა მიეცეს მწვრთნელებს ალბათ რომ უფრო ბევრი მოაზროვნე მოთამაშე შემქმნელი მოთამაშე იყოს რაც ფიზიკას მე არ მოხერხებს პრობლემა კი და გიორგისაც გავაგრძელებ იგივე როდესაც თქვა ჩვენი შერკინების სიძლიერეზე ვსაუბრობ თუნდაც სტატიკაში დერეფნებში გახსნილ თამაში ხშირად ჩანდა ამ თამაშიც რომ რაგში უყურადღებოდ ვტოვებდით ბურთს ესეც პრობლემა იყო ეხლა ბელგიასთან როდესაც რაგში რამდენჯერმეზე დიდ ბურთს დაკარგავ ესეც გამოსასწორებელია მომდევნო თამაში ხო და წვნელების კომენტარს მე დავუსვათ იმათ შეკითხები აი აქ მოვიდოდ და მოდით გავცემ იმათ პასუხი ჯობია არა მხოლოდ ანუ ბურთის დაკარგვა უფრო ხშირად ანუ მე თვალში ხვდება ხოლმე იგივე ტოპ გუნდებთან რო შევადაროთ ეხლა ამ დონეზე არც არის საუბარი ხო აი 6 ერის თამაშებს თუნდაც რო უყურებთ აი იქ რაგს იმდენად ხისტად და სწრაფად წმინდავენ რომ მე 9 ნომერი რომ მიდის ბურთთან უკვე იმას ხვდება გამზადებული ბურთი და ეგრევე არც ტემპი იკარგება გამოაქვს და ეს ერთი ამას უნთქვით და ჩვენთან არის ხოლმე ხანდახან ანუ გაწმენდის მომენტში 9 ნომერი წვალობს რომ ბურთი გამოაქვს მე კი რა თქმა უნდა აი ეს ორი კომპონენტი უფრო მეტად გამოვყავით სანამ აი ბოლო შეკითხვას დაგისმევთ მეტოქეებზეც რომ თქვათ რამდენიმე სიტყვა საინტერესოა იმიტომ რომ სენსაციები დაფიქსირდა ეხლა წააგო იგივე კი რუმინეთმა წაგება სენსაცია იყო პრინციპში რეალურად სენსაცია იყო თუმცა ძალიან მოულოდნელიც არ იყო თუ დინამიკას დავაკვირდით არა მოულოდნელი იყო ბუნებრივია ამანგარიშის მე წააგებ და თან ეხლა გერმანია 51 ქულას რო გაგიკეთებს, ხო ცოტა უხერხული უნდა იყოს რუმინეთისთვის. ჩვენ არ ვსარ გავიკეთებია 51 ქულა. ეს არის საინტერესო რუმინეთთან. ანუ დასუსტდა რუმინეთი გერმანიის გაძლიერებასთან ერთად. ბოლო 5-6 წელია ინტენსიურად მიწევდა ახალგაზრდულ გუნდებთან ერთად. ევროპის ჩემპიონატებზე სიარული, სამ გავხდებოდი პრეზიდენტი, ხო ფიზიკურად დროც არ მაქვს მაგისი და დინამიკა ჩანდა იქ ის გერმანიის. აი იგივე 18 წლამდელთა ასაკში გერმანია წავიდა უკან ისე რომ ქვედა დივიზიონში ჩავიდა. გერმანია არ მოდის რუმინეთი. გერმანია რამდენჯერმე მოუგო რუმინეთს იქ. ანუ თუ იმ ასაკში რომელიც აი დღეს მოედანზე უნდა გამოდიოდეს 5-6 წლის 18 წლის ბიჭები აგებდნენ გერმანიასთან რატო არ უნდა წააგონ დღეს მოდით ესე. ანუ გერმანია პროგრესირებს ფაქტია ახალგაზრდული ასაკიდან. პროგრესირებს გერმანია მეტად მოტივირებული იყო ეთყობა რუმინეთმა არ ვიცი რა გული წყლება მაინც რუმინეთზე დიდი ტრადიციების მქონე ქვეყანა არის მაგრამ ნუ ესე ნელ-ნელად მოდის. გერმანიაზე ესპანეთი საინტერესო გუნდია ძალიან. გერმანია
ხო, ну, არ ვიცი, რაღაც ფული ჩაიდო ხა გერმანიაში და. ეი, დიდი ფული 250 მილიონი ეურო. გაჩერდა ამ ხალხი ჩაიდოს თქვენთან. რა პერიოდში? 250 მილიონი euро თუ 10 წლის განმავლობაში ჩაიდება, მაშინ არ არის სამძებრი. უარს არ ეთქოდით ისე, არა? არა, თუ ჯამში 10 წლის განმავლობაში ჩაიდება, ბევრი არ არის თქო, მაგის თვალით. მაგრამ ის არის ну, ეთყობა იციან გერმანები ყველა ფულს არ ხარჯავენ. ხო, გერმანელები რაღაც საქმეს ძალიან უხერხული მეტოქია, მე მინდა რომ ტრაუმების გარეშე დამთავრდეს ეს თამაში, თუმცა გერმანელები უფრო ორიენტირებულები არიან თავის სიხისტით ამ ტრაუმებზე და ამიტომ არავინ არ იცის რა მოხდება. ნახოთ რა, ჯერჯერობით კლასით ჩვენ გერმანელზე წინა ვართ, მოდით ჩვენ არ დავკარგოთ ტემპი, რომ გერმანია არ წამოგვიწიოს სწრაფად. მაყურებლის კითხვასაც დაგისვათ, რადგანაც გერმანიაზე ვსაუბრობთ, კითხვა ასეთია, რატომ ტარდება თამაში რუსთავში, არც თუ ისე, ასე ვთქვათ, ხალხმრავალ სტადიონზე? თბილისში ფიზიკურად შეუძლებელი იყო. ჩვენ გვინდოდა რომ გულშემატკივარი გაგვეხარებინა, მე რომ გერმანია, ჩვენ ვიცით რომ გულშემატკივარი მოვა, მაგრამ ფიზიკურად შეუძლებელი იყო მიზეზები. ამ წუთას არ მახსოვს, როდესაც ამას გეგმავდით ჩვენ დინამოზეც, ლოკომოტივზეც, მესხის სტადიონზე, ეს გადაულახავი პრობლემები შეხვდა. ის კი არა არ მოგვცეს. გადაულახავი ახლა მართლა არ მახსოვს ის ტექნიკური მიზეზები, რომელიც იყო და ელემენტარულად აზრიც არ ქონდა დროის კარგვას და ამიტომ წავედით რუსთავში. ასე რომ გულშემატკივარს მოდის სუხთით, ოღონდ ნამდვილად ობიექტური მიზეზების გამო მოხდა, ეს არ იყო ჩვენი სურვილი რომ მოდი რუსთავში ვითამაშოთ. კარგით, უღრმესი მადლობა იმისთვის რომ იყავით ჩვენთან ერთად, საინტერესო საუბრისთვის, წარმატებები რა თქმა უნდა საქართველოს ნაკრებს შემდეგ შეხვედრებში და იმედია არაერთი სანახაობრივი და კარგი საინტერესო თამაში გველის.